მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემ არტემს. დღეს ჩვენ ვიმყოფებით სახელოსნოში ულამაზეს გარემოში მხატვარ ვახტანგ მეგრელიშვილთან. მოგესალმებით, ბატონო ვახტანგ. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენ გადაცემ სტუმარი და ჩვენ თქვენთან სტუმრები ამ არაჩვეულებრივ სახელოსნოში. ღია ჩვენი სახელოსნოში გარები, ყოველთვის სვენიერი. ბატონო ვახტანგ, მე მაინტერესებს, ანუ პირველი რითიც დავიწყებ თქვენთან საუბარს, ანუ თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი ჯგუფურ გამოფენებში მონაწილეობა, ანუ ასევე პერსონალური გამოფენები გაქვთ ბევრი, თქვენი ნამუშევრები ინახება მიწერია იმდენი ქვეყანა არის ჩამოთვლილი: გერმანია, ფინეთი, იაპონია, რუსეთი, ჩეხეთი, ავსტრია. აი, როგორ მოხვდით საერთოდ ამ საოცარ ჯადოსნურ სამყაროში, უფრო ეს საწყისებიდან რომ დავიწყოთ? ალბათ ეს ცოტა ისეთი შორიდა უნდა დავიწყოთ, მაგრამ შევესწრებიოთ, ჩამოვაყალიბო ახლა ეს როგორმე მარტივი ფორმით, ისე ვთქვათ. ჩვეულებრივად, როგორც ხშირად ემართებათ ხოლმე ყველას არა, რაც მე დამემართა ესეთი რამ, რომ ყველაზე უფრო მეტად ბავშვობაში რაც მეხერხებოდა, ეს იყო ის, რომ ხელით ავიღებდი ხელში რაღაცას, ის არ ვიცი, ფანქარი იყო თუ რაც იყო და გამოდიოდა, ნუ ვაკეთებდი და ეს იყო შინაგანი რაღაცა ბედნიერება, სიხარული. ამ სულ გძნობდი და მე იყო ხოლმე კომპლიმენტები, როცა ნუ რაღაცა ვიღაცა ნახულობს ამას, ან ვიღაცას დაუხატე, ვიღაცას მიუძღვენი და სულ იყო. აი, ასაკიდან ეს ნახულობთ. ეს ასაკიდან, ნუ პატარაობიდან რა შეიძლება ითქვას. Ну, აი, ну, დავა კონკრეტოა 12, 14, აი ეს უფრო ეს მომენტი არის, თორე სულ ბავშვობის ნამუშევრები რომ ნახე, ისეთი სასაცილო არის, რომ მინახია ბავშვები, რომლებიც ძალიან მაგრად ხატავენ ბავშვობაში. ეხლაც ბავშვებს რომ ნახულობ, ისეთ რაღაცებს აკეთებენ, რომ ისწავლე იქედან. ამ ტიპის არ იყო ეს ნამუშევრები, მაგრამ აშკარად ჩანდა იქ, რომ რაღაცა არსებობდა. და მე როგორ გითხრათ, მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ რამდენიმე პროფესიაზე მქონდა ესეთ შინაგანი გართულება, მაგრამ ეს იყო ნომერ პირველი და ეს თავისით აგორდა რა, თავისით წავიდა ყოველგვარი ძალდატანების გარეშე, ყოველგვარი ზედმეტი ფიქრის გარეშე, ესე დინამიკაში თავისით წავიდა და ნუ შემდეგ უკვე როცა აკადემიის კარები გაიღო, იქ ეს გრაფიკა როგორც მესმოდა ზუსტად ისე არისო, ცოტა სხვა რამე მესმოდა და სხვა რამე მეგონა გრაფიკა, სიმართლე რომ ვთქვა. მაგრამ იქ აღმოჩნდა ესეთ სამყაროში, რომ ეს უკვე იმაზე უფრო მეტად საინტერესო. როგორი გესმოდათ უფრო ეს გრაფიკა? მესმოდა როგორიცით, რომ აი როგორც ახლა ვთქვა, გამოქვაბულებში გრაფიკა არ არის, აბა რა რომ ხატავდნენ, ხო აი გრაფიკა. ანუ ეს ტირაჟირებული მომენტები და ნიუანსები, ვთქვა, რომ ლითოგრაფია ოფორც, რომ კიდე უამრავი განშტოება ქონდა და ხერხი და ტექნიკები და რაღაცა სამყარო იყო ყველა იმ ტექნიკის იქეთ, ამდენი არ ვიცოდი და მე შევტოპე, ესე ვთქვათ რა, ერთის მერე მეორე რაღაცა ძალიან საინტერესო იყო, მე ეს მიყვევი და ნუ ხომრობით ვამბობ ხოლმე, რომ მაგან დამღუპა რა, იმიტომ რომ ზოგადად, არ ვიცი ხა საკუთარ თავზე თუ შეიძლება ამის თქმა, მაგრამ ვიტყვი რა, რაღაცა აი მინდობი თუ ნდობის მომენტი თქვა, თუ რაი ღალატი რაღაცა არ მეხერხება რა, ესე ვთქვა და აი ვერ უღალატე დღემდე ამ ყველაფერს, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის საკმაოდ რთული თემაა რა, გრაფიკოსობა ამ სივრცეში მითუმეტეს. ევროპაში არ არის ეს რთული, იმიტომ რომ ყველაფერი სავსეა გაჯერებულია სივრცე, იმით რომ რა გინდა ვთქვა, რა ტიპის მასალა გინდა, ყველაფერს იყინი. აქ არაფერი არ არის და რითი თუ როგორ თუ ჩამომაქვს თუ ჩამოგვაქვს თუ როგორ ხდება მასალებთან ურთიერთობა, მეც არ ვიცი რა. ეს ხოდ მასალებზეა პრობლემა, თუ აღქმაზეთ თვითონ საზოგადოების ხრიდან? ეს კიდე ცალკე თემა არის. ხო, ნუ თუ გვინდა ამ თემაშიც, ეს ვთქვათ, ამ თემას შევეხოთ, ამ თემასაც შეიძლება, კი, ნუ რამდენჯერმე მაქვს ნათქვამი, რომ ნუ რატომღაც ხო უნიჭერესი ერი ვარ და ულამაზესი ერი და ქართულ მენტალობასთან რა უფლება მაქვს თქვა რაიმე რაღაცა თქვა ისეთი ხო ძვირი ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ აი ფერწერა უფრო ესმის თქვა, კერამიკა უფრო ესმის თქვა, ქანდაკება უფრო ესმის, მაგრამ აი ეს გრაფიკა, ტირაჟირებულ გრაფიკაზე ელაპარაკი, იგივე ოფორძე და ლითოგრაფიაზე და აი ამ ტექნიკებზე არის ელაპარაკი, უჭირთ რა ადამიანებს რაღაც კომფორტულად იყვნენ აი ამასთან. ან თუ ტირაჟირებადია, თუ მეორდება, თუ ქაღალდზეა, ეს რაღაცა გარკვეულ პრობლემას უქმნის რა. ანუ ესე ტილო უფრო ცნობილი არის, ხო, უფრო რაღაცაზე სუმენდელმა ესო. ხო, ტილო უფრო პრიორიტეტია. ხო, უფრო, კი. რა თქმა უნდა, გული მწყდება ამაზე და
ბევრი რამ გაკეთდა და ბევრი რამ მართლა გასაკეთებელია ამ მიმართულებით, რომ ეს რაღაც ცოტა შეიცვალოს რა. თუმცა სიმართლე გითხრათ, ტენდენცია მიდის და არის, იცით, მაკეტკენ, რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, რომ ისე აღარ აღიქვავენ და ისე აღარ უდგებიან, როგორც ადრე. ზოგადად ამ ბოლოს მე როგორც მომჩნევ, ნამუშევრები იყიდება, ნამუშევრებზე ინტერესი არის დიდი, კიდა გრაფიკა იყოს, კიდა ფერწერა იყოს, და ანუ ადამიანები საქართველოში გამოცოცხლდნენ, მე არ ვიცი, ესას უნდა დავაკავშიროთ. მაგრამ მხედველობაში მაგის რომ ინტერესი ზოგადად საზოგადოების არის, უფრო აწეული არის. მე მხედველობაში მაქვს, აი გერმანიაში მე არ ვიცნობ თუ არ ვიცი არც ერთი მეგობარი და ძალიან ბევრი მყავს, ვისთანაც ოჯახში შედიხარ, ფერწერაზე უფრო მეტი გრაფიკა არის კედლებზე სულ ჩამოკიდებული და ანუ ინტერიერებს ამით ამშვენებს ადამიანები, ესმეთ ამისი აღნიშნვა მინდა და აქ ჩვენთან ეს ცოტა ესეთი პასიურ პოზაში აი თქვენ 2018 წელს ხელმძღვანელობით გურიან არც და მე მგონი დღესაც გრძელდება ხო ეს პროექტი? კი, არ ეს მარტო 2018 არის, 2017 2017 იყო, 4 წელი ტარდებოდა ეს. და წელსაც არის, დიახ, წელსაც არის დაგეგმილი. ნუ აი ამიტომ ვისი იდეა იყო, ეს იდეა იყო გეტყვით, ახლა ეს როგორი თემა არის, იცით, ეს იყო იდეა, თვითონ გალერეის დირექტორი ავთანდილ თავარტკილაძე არის გრაფიკოსია, თვითონ საინტერესო მხატვარია, საინტერესო პიროვნება არის. ადამიანი, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა რეგიონისთვის და რომელმაც შეინარჩუნა გალერეა და რომელიც ვთქვათ ატარებს ამ ვორკშოპებს და აცოცხლებს ამ სივრცეს, ეძახის საინტერესო ადამიანებს, ვისაც აინტერესებს, ვისაც შეუძლია ამ საქმეში მოღვაწეობა და ეს ვთქვათ ეს სივრცე აქვს გაცოცხლებული ადამიანს აი ამით, ეს ერთი მისია მაგი არის, მისი ინტერესი იყო და ჩართვა ეს ვთქვათ ინიციატივა ბატონი ავთანდილისგან მოდიოდა და მეორე ნანამინდა აღნიშნო ყირმელაშვილი, ვინც პრინტ ფესტივალის იდეა ზოგადად ამოწია საქართველოში და ისიც 5 წელია უკვე ეს პრინტ ფესტივალი ტარდება საქართველოში და დაიბეჭდა რამდენიმე კატალოგი. და შემდეგ უკვე ეს მოხდა ერთობლივი ამ იდეის ეს თქვა შეჯერება იმ ასპექტში, რომ პრინტ ფესტივალის ფარგლებში დაიწყო ამ იდეამ, რომ გურიაში თქვა გრაფიკას ყურადღება მიქცეულიყო სათანადო დონეზე, ეს აი ამ ყველაფრის გაერთიანება, გამთლიანება და ნუ ჩაჯდა ოზურგეთი როგორც თქვა კატალოგში და ამ გამოფენებში როგორც ერთი მთლიანი შემავალი ნაწილი ამ ყველაფრის და ის რომ ჩავდივარ და იქ რაღაცებს მართლა ვაკეთებ და ნუ რაღაცების ეს სიმბოლური სიტყვა არის, თორე ძალიან კაი საქმეს ვაკეთებთ. ну я говорю уцхойлебиц чамодия ხო იღებენ მონაწილეობას კი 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 გახდა ეს საერთაშორისო იყო შარშან ლიტველები იყვნენ ძალიან მაგრები და მაგათხოც თქვა სხვა მიდგომა აქვს გრაფიკასთან ზოგადად და იმათ ერთად ვიმუშავე ძალიან საინტერესოდ მარტო ლიტველები არა უცხოელები მონაწილეობდნენ და წელსაც ძალიან კარგად არის დაგეგმილია თუ ამ სიტუაციამ მოგცა ამის საშუალება წარმატებას გესურვებთ. აი პრინტ ფესტივალზეც რო უფრო კიდე დეტალურად მოგვიყვეთ მეტი გამოფენებიც სტარდებოდა, რამდენადაც ვიცი ჩვენთან თბილისში. ხო. პრინტ ფესტივალზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, ბევრი ეთერში და ბევრი დაიწერა ამაზე. ეს უფრო მე როგორც კურატორი, ეს თქვათ ერთ-ერთი ორგანიზატორი, იმიტომ რომ პროექტი ნანასი არის, ქალბატონ ნანასი არის პროექტი და აკადემიას აქვს თავისი ლიმიტი. ეს ნიშნავს იმას, რომ კატალოგში ჩვენ 10 თანამედროვე ახალგაზრდა მხატვარ სტუდენტს ეს ვთქვათ ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ ერთი გვერდი დაიჭიროს და ამასთან ერთად მიიღოს მონაწილეობა თავისთავად გამოფენაში. ექსპონირებული არის ამ ბავშვების ნამუშევრები ბათუმში, თბილისში, რამდენიმე სივრცეში. კატალოგში და ანუ ერთ-ერთი კაი დიდი სტიმულია რა პრინციპში ეს სტუდენტებისთვის. ნუ ამ მიმართულებით მეორე მიმართულება აქვს თბილისში ვორკშოპის ჩატარება ამ ფესტივალის ფარგლებში და ნუ მე ვარ ამისი კურატორია, ნუ წამყვანი ესე ვთქვათ ამ ვორკშოპის და ახაც აი ეს საკმაოდ იმდენია და იმდენ ვინც დაამთავრა იმათგან ძალიან დიდი მოთხოვნა არის და ხო ელოდებიან და სულ აუ როდის დაიწყება და მე და მაგრამ ვერ ვიყვანთ რა ყველას, იმიტომ რომ რაღაც არიძლევა რა საშუალებას ბევრი რამ იმ ნუ დაკავშირებულია რა ზოგადად ბევრ რაღაცასთან, რა არ შეგვიძლია ავიყვანოთ თქვათ 20 ან 30. ვიყვანოთ 10 დაახლოებით რა. და ვამუშავებთ ამ. თქვენ პირად შემოქმედებას დაუბრუნდები და აი რომ გაიხსენოთ თქვენი პირველი ესეთი წარმატება.
ძე პირველი წარმატება, ესეთი პირველი წარმატება, თუ როგორ გითხრათ, რა პირველი წარმატება. პირველი წარმატება იყო, ვთქვათ, ну, შემიძლია ვთქვათ, აი, ჩავედი გერმანიაში და იქ ჩავიტანე, ეს ვთქვათ, გრაფიკები. აქ იყო машин империочи ხდებოდა რა, ну, რაღაც საგასაფხულო, საშემოდგომო, რაღაცა ან თემატური გამოფენები იყო და ამ გამოფენებში მიიღებდი მონაწილეობას. მე ზოგიერთ ნამუშევარს ყიდულობდა კავშირი სახელმწიფო და ეს იყო ესე ვთქვათ, რაც იყო და მორჩა გათავდა. და ამ გამოფენაზე ესე ვთქვათ, საზოგადოება ნახულობდა, კი, ეს ყველაფერი მე შემხვდა მისი ბოლო ნაწილები, ესე ვთქვათ. და იქ ჩავედი, ნახე აი ადამიანებს თვალები ჰქონდა გაფართოებული. ეს ოფორტია, ეს ლითოგრაფია, ეს ძველი ტექნიკა არის და ამაზე აი ესეთი ანთებული ადამიანები, რომელსაც კიდე ისე ვახსენებ, რომ აქ სამწუხაროდ ვერ ნახულობ და ვერც ვერაზროს ვერ ნახე, მაგრამ იმედი მაქვს რომ ნახავ. ეს იყო წარმატება თვლიდი აი ამას რა პრინციპში, რომ აი მე რა კარგია, რომ აი აქ რაღაცები მიკეთებია. და რთულია მართლა გრაფიკოსობა, რა ვინც ვისაც ესმის ეს დარგი, არ არის ადვილი ზოგადად ტიპოგრაფიულ საღებავთან ურთიერთობა, ანგინ ცინკთან და აზოტმჟავასთან და ეს რაღაცა აკვატინტებთან და იქ რაღაც მიიღე ფენები, როგორ უნდა მოწამლო, თვითონაც იწამლები, თუ სივრცე არ არის ამისთვის მზა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ამისი ამოპრინტა, ну, ამობეჭდო ეს ყველა. ანუ ყველაფერი დაკავშირებული არის აი ბევრ ამესთან რა სათანადოდ ის რაც იქ უფრო მეტად დააფასეს თუ დაინახეს და წარმატებო თლი მაგას ერთის წარმატებო. აი თქვენი ინსპირაციის წყარო რა არის? აი მე რა კაი თემა. ძველი ხო? ძალიან ბევრი რამ გავიგე. აი მუსიკას ის და ჩემებული გართულება მაქვს მუსიკასთან და დიდი ადგილია კი მართლა მაგისა მგერების გარეშე არ შემიძლია. ეხა ნახეთ რა, აფრიკულსა ვარ აწყობილი, იმიტომ რომ ხალხის ბუტუპუტი ისე კარგად მესმის, რომ აისახება ეს პრინციპი გურულ ადამიანს ეხლა რა გითხრათ, არანაირად არ მიკვირს, არავისი ზოგადად ქართ, როგორც ქართველს არავისი მელოდია არ მიკვირს ამ ქვეყანაზე, იმიტომ რომ ჩვენო პოლიფონია გვაქვს, არ ვიცი, თუ ვინმე საქ, ჩვენცა გვაქვს, რომ არა ვთქვა, რომ ყველაზე მაგარია და ასე შემდეგ, მაგრამ ინსპირაციის წყარო არის ზოგადად. აი მე გეტყვით ესეთ რამეს, მე სადაც გავისარდე ეს გარემო ვთქვა გურიაში. ეს იყო ზღვა, ბევრი ტბა, ბევრი მდინარე, ბევრი ბრინველი, ბევრი ხმები ამ თოლიების. აი ეს ყველაფერი საოცარი გარემო. გარემო და ესეთი გარემო რამდენია, ეხლა მე ვერ ვჩერდები, ძალიან მოძრავ ადამიანს ვეძახი ჩემთავს და ანუ პრინციპში ყოველ კვირას თუ არა ყოველ მეორე, მესამე კვირას ხან თუ შეჩივარ ხან გახეჩივარ ხან ეს თახო ყველაფერი ხო გარემო ხო მუშაობს, ეს ბგერები ხო მუშაობს და მე რა ჩვენი ინტუიცია ქვეცნობიერე ესეა თლი რომ ესე არა გარკვეული შრეები არსებობს, რომელსაც არც ფერი აქვს, არც ზომა, არც რაოდენობა, არც ტემპერატურა, ყველაფერი ერთად არის, ან კიდევ რაღაცები, რასაც ვერ ჩამოთვლი და ეს შრეები დაალაგებული არის ქვეცნობიერში და ხელოვანთან ეს როდის რა იწყებს გაცოცხლებას და როდის რა ამოვა წინა პლანზე, ზართ ურთულესი თემაა მოგეხსენება თავად ხელოვანი ხარ და არ ეხოლმე ხშირად რომ ვიწყებ რაღაცა ნამუშევარს, მაგრამ თავდება აბსოლუტურად სხვა ნამუშევრით. არა, ხშირად გადამიტრიალებია ეს ნამუშევარი, რაც დაიწყე წაღმა და ღმა უკეთესად წავიდა და იმას, ანუ რისი თქმა მინდა ამითი, იმისი რომ ქვეცნობიერი პრინციპში ეს ინსპირაციის ის რაც გავლილი, რაც ავკრიფე მაშინ, წვიმაში, თოვში, თუ ღელავ და ზღვა, თუ შეყარებული ვიყავი, თუ გაგიჟებული ვიყავი, თუ არანორმალური ვიყავი, თქვა, თუ ნორმალური ვიყავი, თუ ეს ემოციები ხო ზის ყველაფერი ქვეცნობიერში. აი ეს არის ზოგადად, ხა მარტივად რო თქვა, თორე ეს ძალიან დიდი თემაა. ეს იძლევა ხო, ინსპირაციის წყაროა. მერტმა არაქნას რო ეს ინსპირაციის წყარო ხატვას არ კონდეს. მე ვთვლი რომ ხატვარი მაშინაც მუშაობს, თუმცა არ მუშაობს, ხო? მაშინ იტენება, იმუხტება, მაშინ კრებს გარემოდან ადამიანებიდან. კერძო ხო? გადებითი ადამიანები მიყვარს ძალიან. ყველას მიყვარს ახლა ეს აფერს ახალს არ ამბობ. ინსპირაციის წყარო არის ყველა აი ნორმალური რაც ჩვენს გარშემ ადამიანის ღიმილიდან დაწყებული. რაფერ ინსპირაცია არის და დევს და მერე ხდება ამისი აკუმულირება, მერე ამისი ამოწევა. არის ხოლმე რაღაცა ტვინი ხანდახან წინ წაგიყვანს ადამიანს და მე ეს მინდა.
ამ ეტაპზე რაღაცა ვთვლი აქ მივედი. ამის გამო, იმის გამო, ესე განვითარდი, ესე ვხედავ, ხედვა შემეცვალა, დამოკიდებულება შემეცვალა, მიდგომა შემეცვალა და ნუ ინსპირაციის წყარო შეიძლება იყოს აი ეს საწყისი, ხო? იმისი, ვთქვათ, რისი დაწყებაც ახლა მინდა, მაგრამ ეს მაინც დევს, ვთქვათ, ნობერში დევს. თუ არ დევს, ჩაიდება. ან ეს არის ეტაპი არის, როცა ეს, ასე ვთქვათ, ტემპერატურას აკრებს და შემდეგი ეტაპებისთვის იქნება ინსპირაციის წყარო და ეს რავი დიდი თემაა ეგ მაგარი. საინტერესო თემაა ნამდვილად. ამ ეტაპზე რაზე მუშაობთ? ეს ეტაპი იყო, ეს COVID-ი ხა ყველა შეგვეხო. და ვამჩნევ რომ ზოგადად ძალიან ბევრი მხატვარი აანონსებს რომ COVID-ის დროს შესრულებული ნამუშევრების ექსპოზიცია და გამოფენებს აპირებენ და ასე შემდეგ. ანუ ამ დრომ პრინციპში იმუშავა რა ყველაზე, ну სხვადასხვანაირად. სხვადასხვაგვარად ვიცნობ, გვარებს არ დავასახელებ მეგობრებს, რომლებმაც საერთოდ ვერ იმუშავეს, იმდენად დიდი იყო სტრესი იმისი, რომ ვა, გადაურჩებით კაცო აი ამ რაღაცას რაც იყო, თქვა და რაც არის, რაც გრძელდება ახლა. მე და მე მართა საწინააღმდეგო რაღაცა. ანუ ჩემთან მოხდა ის, რომ ჩავჯექი, დავჯექი და я вици ბევრი ვიმუშავე რა ესე ვთქვა აი ეს იყო აი ბოლო პერიოდი არის სადაც ძალიან ბევრი ახალი ნამუშევარი გამოჩნდა და სადაც ჩემი თავი დავინახე სხვა რაკურსით ესე ვთქვა ანუ ბეჭდვას თავი დავანებე ტირაჟს თავი დავანებე გრაფიკას თავი დავანებე და ის რაც ადრე ხშირად მიცდია და რაც ადრე მქონია შეხება ზოგადად ამ ტიპის მიდგომებთან აი ეს მიდგომები ესე ვთქვა გააქტიურდა წამოვიდა წინა პლანზე და ეს იყო და არის და გრძელდება. ცოცხალი იმპროვიზაცია, შერეული ტექნიკები, სადაც აკრილია, ფანქარია, გუაში, აკვარელი არა, რისი შერევა შეიძლება ერთმანეთში ყველაფრის. და არის ბევრი ნამუშევარი გაკეთდა და მომწონს და მიყვარს ეს ნამუშევრები, რომელიც ამ ეტაპზე გაკეთდა, ვთქვა. ნუ იზოლაცია დადებითად აისახა თქვენზე ეს. იზოლაცია, ნუ ახლა თუ შეიძლება ესე ითქვას, რომ დადებითად, მე მგონი არავიზე არ აისახა ზოგადად, მაგრამ ამ მიმართულებით, იცით რა მოხდა? ხო, ეს მომენტი მომეწონა ძალიან. ნუ აი ეგ შემოდიხარ და პიკასოს აქვს ეს ფრაზა ნათქვამი, რომ სახელოსნოში შევდიო, რომ სხეულს ვკიდებ, საკიძებ ვკიდებო და მე რაღაცა დაახლოებით ეგ მემართებოდა რა. არ ვიცი რა ჩამოვკიდე ჩემი თავი, მაგრამ ჩემი თავი ნამდვილად მეკუთვნოდა და რაღაცები ვიმუშავებდა მიხარია ეს პერიოდი, რომ ესე წავიდა. სულ მქონდა მე დეფიციტი იმისი, რომ იმის გამო, რომ ცოტა ენერგიებს ვერაფერს ვერ შევები და სულ დავრბე ვარ და მივედები ესე ვთქვათ ყველაფერს, სხვაგვარად არ შემიძლია. ნუ ხდებოდა ის, რომ ვთქვათ 2 საათი, საათნახევარი, 3 საათი დღეს შეიძლება მომენახა დრო. ეხლა მთელი დღე რო გამონთავისუფლდა, ავდე კიდე ვემუშავე და თურმე მხატვარმა უნდა იმუშაოს რა. დალის აქვს არა ეს მხატვარო, მხატვარ ხატე. აი თქვენს ნამუშევრებს რომ ვისაუბროთ, აი უფრო ისეთ ნამუშევრები რომ დაასახელოთ, რომლებიც ეს განსაკუთრებულ სიყვარულს იმსახურებს ასე ვთქვათ თქვენსას. ხო. რომაც ესე დიდი წარმატება მიიტანა. არა, წარმატებები არ ვინ არაფერი ხა ესეთი მე არ თვლი რომ ძალიან წარმატებული სავარ რა ქვია. როგორ გითხრათ, სკრომნოს თუ კრაშა. ჩვენ მოგვიყევით. ხო. რამდენიმე სერია წამოვიდა სხვათა შორის ამ ბოლოს ერთ-ერთი სერია იყო რიცხვების სერია და არც მიფიქრი არასდროს ამაზე და რიცხვებთან დაკავშირებით ადრე კი შრიფტის მიმართულებით მქონდა რამდენიმე ნამუშევარი, სადაც ქართულ ანბას ხო რიცხვითი მნიშვნელობა აქვს და იქ ესე ვთქვათ ამ იდეოგრამებს, ამ აკროფონებს ვაცოცხლებდი ამ დატვირთვით რიცხვით მნიშვნელობებთან ერთად და რაღაცა გარკვეული ვიზუალური ტიპი იყო, არსებობდა და არის ეს ნამუშევრები, მაგრამ ეხლა ქვეცნობიერმა წამოიღო ის ვთქვათ რაღაცა გარკვეულ ეტაპზე, გარკვეულ რიცხვში, თვეში, წელში თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მოხდა ეს, იყო ის, მქონდა იმასთან შეხება და აი ამ რაღაცებმა დაიწყო გაცოცხლება და ეს ვთქვა დაიწყე პირდაპირ ამ ყველაფრის აფშირება. ანუ აბსტრაგირებული ტიპის ნამუშევრები არის, სადაც კონკრეტული არის ის, რომ იწერება ეს რიცხვები ვთქვა და ამ 4-5 ნამუშევარი ესეთი გაკეთდა. კიდე არის COVID-ი, პირდაპირ დაიხატა, თავისით იხატებოდა ეს COVID-ი, ესე ვთქვა, მინდოდა, არ მინდოდა.
რამდენიმე ნავში არის გაკეთდა, სადაც ეს ნიღბები ხო, ესეთი ნიღაბი ხო არისო, ეხლა რაცა გვაქვს, მაშინ ხო რაღაც შოკში ვიყავით, რომ არიშოვებოდა. დაეთყობა აი ამ იმან რომ არიშოვება, იმიტომ ორი კაბიჩებს მეგობრებს ვთქვა, არა გაკეთე 10 წალი, 2 წალი, 3 წალი, მომეცი რა, გავრეცხავ და მე რე წამოვიდა. ამანაც დაიწყო ასახვა, ამანაც დაიწყო მოძრაობა, ამანაც ეს ვთქვა, რამდენიმე ნამუშევარი ამ მიმართულებით გაკეთდა. ბევრი რა ვიცი, აი კოლაჟი ზოგადად ადრე ბევრი მიკეთებია, მაგრამ ძალიან ბევრ ნამუშევარში დავიწყე რაღაცა გამოყენება, ნაჭრების, ქაღალდების დაჭმუჭნა, მე ავიღე ჩაი, დავასველე ეს ქაღალდი, ანუ აი რაღაცა მთელი აქ ვერ შემოვიდა. ანუ ექსპერიმენტები გიყვართ? ბეკონის სახელწოდები. ექსპერიმენტები კი, ექსპერიმენტები და ვიცი, სიტყვა იმპროვიზაცია მე ძალიან მიყვარს და მაგის გარეშე მხატვარი თუ ეს იმპროვიზატორი არ არის მხატვარი, ჩათვალე რომ და აი ხლა ჯაზ იმპროვიზაციის გარეშე ვერ დაუკრავ და როგორ უნდა გააკეთო ნამუშევარი, არც ვიცი, იმპროვიზატორი თუ არა ხარ, მაგარი გიჟი და ხო რავი, ზოგადად კი გიჟი უნდა იყოს რა ცოტა და იმპროვიზატორი ადამიანი და სხვადასხვა ტექნიკები თუ ეს თუ ის თუ ეს რაღაც რაღაცები უნდა შეგეძლოს ამისი ამ ყველაფრით ცხოვრება და პროდუქტის მიღება. პროდუქტის მიღებაზე უნდა გიკითხოთ, 1-2 დღე არის გავიგე, რომ ბატონო ახტანგს აქვს ეს საინტერესო ხობი. თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ ამ თქვენს გატაცებაზეც, აი როდიდან წამოვიდა? როდიდან წამოვიდა ეს გატაცება? ხობია, მე ვიტყოდი ესე, რომ ეს არ არის ის რაც იქ ვთქვათ, რაც გაჟღერდა ვთქვათ, თუ რაც ვთქვათ, რომ სხვა აი სულ შემთხვევით ჩემმა მეგობარმა დაინახა შენიშნა ეს და წინა პლანზე წამოწია და მე მადლობას ვეუბნები სულ მას, რომ კაცო ეს არც ვიცოდი რო კოლექციონერი ვიყავი, ნუ რა გაგებით, იმ გაგებით, რომ მთელი ცხოვრება ვაგროვებ აი ამ ჟღარუნებს. მომწონს ეს ხმები და რა გავაკეთო ახლა. და მომწონს გავაკეთე და ხმა შემოდის ისეთი ოდნავ, ხო ცოტა სულიერი, ჩემთვის ეს ჟღარუნები პრინციპში არის რაღაცა ზეციური ხმებია. ეს არ არის უბრალოდ ხმა. ეს ვიტყვი რაღაცა ამას სული ახლავს, ეს სულიერი ბგერებია, სულიერი ხმებია, რომ წაი ერთი ბგერა კარებთან შემოდე თუ შენიშნე, თავი უნდა მივარტყავ და უკვე საკმარისია იმისთვის, რომ რაღაცა ესეთი. დიახ, ან სპეციალურად სახში დავდივარ ხოლმე და ისეთ ადგილებზე ვკიდე, რომ ან ხარი მოგიხვდეს, თან ეს ხმა ეგრევე სხვა განზომილებაში მომწონს, მიყვარს და დამიგროვდა რა ეს ღარუნები. ლომათ მარტო ჟღარუნები არ არის რა, რავი სავსეა, ჩემს ირგვლივ ყავ ქვებს ვათრევ კიდე, ქვები მომაკ რა, ქვებს ვერ ვეშვები, ხან არის რა ვიცი, მაგრამ შეწუხებული მყავს ხალხი თუ ჩემ მაგანტარა ვარ, ამასაც ვარძიაში ვიყავი და საზესვე ჩახატაშოს ვეუბნები მეგობარს, რომ მანქანაში ჩამადებინე, მაგრამ ეს სამი კაცი კიჭირდებოდა, რა თქვა, ვერ წამოვიღეთ ის ქვა, მაგრამ წამოვიღე ქვა. ეს არის პირდაპირ გაგებით პიგმენტი, რასაც ქვია, ანუ ხო გეოლოგები ეძებენ ამას და მე ხდება მისი დაფქვა. აი ეს თქო ერთ-ერთი მიწის ფერი, მოწითალო ფერი, აი ესეთი ლოდი მაქვს სახში და აი ეს ხელს ესე წაუსმევსეთ, გახსნე, ეს თქო ეს ფერი უკვე გადადის რა ხელს. ინტერესო. მაგის გარდა თევზაობის გიჟი ვარ, სომი ყვარდა ეს თევზაობა და ეს მუსიკასთანაც ესე ვარ კომფორტულად. აი ზოგადად ეს არის ჰობიც, ისეთ თემა ახლა ეს დავშალოთ, შორს წაგვიყვანს არ ვიცი. ძალიან საინტერესო არის, მე რა აღმოვაჩინე. მომეწონა ძალიან და სამაუნო გეგმები თუ გაქვთ რამე ისეთი კონკრეტული, რაც შეიძლება რომ გაგვიმხილოს ამას თუ გეგმავთ? კონკრეტული იყო გერმანიაში დაგეგმილი გამოფენა, რომელიც გაჩერდა ამ სიტუაციის გამო და ნუ როგორც კი დაწყნარდება, დაალაგდება, ნუ წავალ გერმანიაში გავაკეთებ გამოფენა, სხვა შეიძლება მინდა აქაც რომ გავაფენა გავაკეთო და გეგმები არის ის რომ ჯამრთელად ვიყოთ რა ყველანი და ვიმუშაოთ რა, ვიმუშაოთ და ეს დევიზი ცნობილი სალვადორ დალის რომ ხატვარო ხატე, ეს იყოს, მე ვიცნობ ხატრებს რომლებიც დღეში სულ ცოტა 8 საათი მუშაობენ სახელოსნოში და სულ ფიქრობდი რომ ეს რა არის კაცო, აი რა მე რატო ვერ პოულობ ამდენ დროს, რომ ამდენ ხანს ჩაუჯდე საკუთარ თავს და ამ მიმართულებით ესე ვთქვათ, რომ უფრო ამოწოდო რა შენი თავი კარგი გაგებით. ხო, ნუ თითადი გეგმებზე ლაპარაკი ცოტა ესეთი რთულია, ნუ მithmetes დღევანდელი ისო. მეორე ხო მithmetes დღევანდელი დაგეგმავ. ხო, ერთადერთი ისი დაგეგმოთ შემიძლია, რომ აი ჯამთადად ვიყოთ რა ყველანი და შევძლო აქ მოსვლა და მუშაობა.
დალიდა პიკასო ახსენეთ ბევრჯერ და თქვენი ისეთ ფავორიტი მხატვარი ვინ არის? აა, ხოუფ. ან მხატვარი რომელიც გარკვეული ისე გავლენა მოახდინა რომელიმე პერიოდზე? კი, კი, ყველა ეტაპზე ვთქვათ იყო და მე მხატვრები რომლებიც იყვნენ და მე დარჩნენ ვთქვათ და არიცულება ის მხატვარი ესეთი ბევრია. თუნდაც პიკასო რო იყო და დარჩა. და მურჩა გათავდა ამ როლ შემიძლია ვთქვა ახლა რომელიმე ეს ხატვარზე რო ის იყო და მე არ დარჩა მაგრამ ადამიანი ხო ვითარდება და რაღაცები ხდება ტრანსფორმირდება ადამიანში შიგნით და მოდის მე შემდეგ ვთქვა უფრო ახალ რეალობასთან ვინც არის ვთქვა კომფორტულად ამ გარკვეულ სივრცეში არტ სივრცეში აი კიფერზე მაგალითად ძალიან გიჟდები ანსელ კიფერზე და ხშირად ნახულობ ხოლმე კიფერს რომ ეხა იმ ხელას ამქრო არასდროს არ მექნება რომ ეს რომ მუშაობის მისი ესე ვთქვათ მასშტაბი ყო ამ უწურავი არის მაგრამ ზოგადად ძალიან მომწონს ეს აი კიფერ მარტო კიფერს ვერ ვიტყვი რა ძალიან ბევრი მხატვარია რომ რომელთანაც მაქვს კომფორტული დამოკიდებულება ჩემი რომელიც მჭირდება აი მაგალითად ტაპი ესე ძალიან ხშირად მინდა რომ გადავათვალიერო და შევხედო ხოლმე რა რომ აი რა არის და როგორ არის ვთქვათ ან ჰორსტ იანსენი ესეთი გერმანელი გრაფიკოსი არის ისეთი რაღაცა ультра თანამედროვე არა ეხლა მაგრამ თანამედროვე არ არის ვან გოგზე ხო ვერ იტყვი ან პიროსმანზე ხო ის ხო თანამედროვეები არიან არა მაგრამ ხშირად მინდება ხოლმე ვნახო რა და კიდე ბევრია მხატვარი რომელიც ბოლომდე არ ვიცნობ კარგად მაგრამ ხშირად გადავათვალიერებ ხოლმე და ესე რა ისე რომ ეხლა რაღაცა გინდა თუ არა მხატვრის გარეშე არ შემეძლოს ცხოვრება და ასე ესეთი არც არავინ არ არის პრინციპში მაგრამ ეს ინტერესი შინაგანი ხშირად მიჩნდება ხოლმე რა ბევრი მხატვრის მიმართ და უყურებ რა მე ფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება ეს დამწყები გრაფიკოსებისთვის ესეთი თქვენი რჩევა აი რა შეგიძლიათ რომ ურჩიოთ ძალიან ესეთი თემა რთული თემა არის გრაფიკოსი რა ასპექტში ესე ვთქვათ აი როგორი გაგებით გვინდა რომ ეს ვთქვათ ეს გრაფიკოსობა ზოგადად ნიშნავს იმას რომ ეს არის ესეთი მრავალ პროფილიანი ეს არის დარგი სადაც ძალიან ბევრი რამ არის აკუმულირებული და სამწუხარო ნუ სივრცე არ არის რა საქართველოში იმისთვის რაც ძეგან ჩვენ ესე ვთქვათ გაკვრით ვისაუბრეთ ამაზე იმისთვის არ არის მზა რომ ზოგადად აი თავიდან ბოლომდე ესე ვთქვათ ადამიანი რურჩიო რომ ამ მიმართულებით იმუშავე. ამიტომ აი დაზგურებთან, ანუ დაზგურს ვინც ამთავრებს და დაზგურით ვინც არის დაკავებული, ნუ მინდა ურჩიო ის რომ რა თქმა უნდა ყველა წინააღმდეგობას უნდა გაუძლოს ადამიანმა და ხელოვანმა და არ დაანებონ თავი. მიუხედავად იმისა რომ სივრცე არ არის კომფორტული ისე როგორც უნდა იყოს. მაგრამ ხო არის პროექტები, რომელსაც აცოცხლებს ამ თქვა შევი მეგობარი რომელიმე ან მეც ვაცოცხლებ ან რეგიონში აი ავთოზე ვიდლაპარაკე ჩვენ თავად ის აცოცხლებს და ასე რომ მაინც მონახავს რა თანამედროვე გრაფიკოსი ეს თქვა ინსპირაციის წყაროს და იმას რომ არ შეჩერდეს და თქვა ბოლომდე მიაწეს ესე თქვა ჟარგონი რომ ვიხმაროთ კიდე რა ჟა ა გრაფიკოსობა სხვათაშორის ეს მრავალი წახნაგი აქვს ხო ძალიან ბევრი გრაფიკოსი ვიცი რომელიც დიზაინს აკეთებს გრაფიკოსი ვიცი რომელიც კონკრეტულად ერთ ტექნიკას იღებს რომელიც არ არის ტირაჟირებული ვთქვათ მაგრამ არის შერეული ტექნიკა არის ხო გრაფიკას ხო ორი სახე გააჩნია არის ტირაჟირებული გრაფიკა და უნიკალური გრაფიკა ისიც გრაფიკა არის ამიტომ თუ არა გაქვს საშუალება ამ ეტაპზე ვთქვათ ვერ ახარ კომფორტულად ამ ტირაჟირებულ გრაფიკასთან, ანუ დაზგარში გიძლია იყიდო, ან სივრცე არა გაქვს თქვა და ნუ ახლა ლინოგრაფიას დაზგის გარეშე ვერ ამობეჭდავ, ოფურს დაზგის გარეშე ვერ ამობეჭდავ, ლითოგრაფიას დაზგის გარეშე ვერ ამობეჭდავ და ეხლა ანუ აი ეს ყველაფერი რო კონდეს ძალიან მდიდარი უნდა იყო, სახელოსნოები უნდა კონდეს. მე ეს ყველაფერი და აი აბა და თანამედროვე ახალგაზრდა გრაფიკოს როგორ უნდა ურჩიო რა და გადახდე ახლა რაღაცა იმაში რა ქვია მოურევში ვთქვა თუ ოკეანეში და იქ ისწავლე ცურვა ამ ყველაფერში. არ არის ადვილი ნამდვილად, მაგრამ არის ალტერნატიული მიდგომები, ეს არის იგივე შერეული ტექნიკა და არის კიდე, რა ვიცი, დიზაინი, არის კიდე პრინტი მაგალითად, ხო? დიჯიტალ პრინტი, ხო, ეხლა
იგი ფოტოშოპის გარეშე წარმოუდგენელიც არის, აი დღეს ბევრი თანამედროვე მხატვარი, რომ თანამედროვე სინთეზი გრაფიკული ვიზუალური სახე მისცეს ნამუშევარს, აი თუ გამოიყენა ფოტოშოპი და ენა იცის მისი, ის ესე ვთქვათ საკმაოდ ნორმალურად და კარგად გააკეთებს აი იმ ტიპის და იმ სახის კომპოზიციას, რომლის შემდეგ ამოპინტერება შეიძლება ჩვეულებრივად და ესეც უკვე თანამედროვე ბიენალეები გაჯერებულია უკვე ამ ტიპის მიდგომებით. ეხლა კი არა, რამდენი წელია უკვე ძალიან დიდი ხანია ეს ტენდენცია მიდის იქეთკენ, რომ პრინტ ფესტივალ, ანუ პრინტ ბოდიში, ანუ დიჯიტალ პრინტი ჩვეულებრივად ჯდება რა, ესე ვთქვათ გრაფიკულ სერიებში თუ ვთქვათ გრაფიკის სახეობებში და ასე შემდეგ. ანუ არსებობს ალტერნატიული მიდგომები, არ არის აუცილებელი გინდა თუ არა მაინც და მაინც რაჟერულ გრაფიკაზე გაქცე. ანუ აი ბევრი რამის რჩევა შეიძლება რა თანამედროვე გრაფიკოს, რომ ისე თავარია სულით უნდოდეს და შინაგანაც უნდოდეს, რომ იყოს გრაფიკოსი და პიკასო არ იყო იგივე პიკასოზე გრაფიკოსი არ იყო, ან კერამიკოსი არ იყო, ან ფერწერი არ იყო, ყველაფერი იყო არა ერთად. ასე რომ აი შეიძლება ისიც შესაძლებელი ყველაფერი ერთად იყო. დიახ. დიდი მადლობა ბატონო ახტანგ, პირველ რიგში გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებებს, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. თქვენი ყურებით გადაცემა არტემს, მომავალ შეხვედრამდე.